აქციის მონაწილეთა ერთმა ნაწილმა თავისუფლების მოედნის მიმდებარე ტერიტორიიდან ბელინსკის ქუჩისკენ გადმოინაცვლა. აქ იმყოფებიან, როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები. აქციის მონაწილეები თხოვენ სამართალდამცავებს ერთ-ერთ სუპერმარკეტში შეშვებას, სადაც მათი ინფორმაციით იმყოფება რამდენიმე წარმომადგენელი სექსუალური უმცირესობის, თუმცა ამის საშუალებას მათ ბუნებრივია სამართალდამცავები არ აძლევენ. როგორც აქციის მონაწილეები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, ისინი არ დაიშლებიან ამ ტერიტორიიდან, სანამ სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები სუპერმარკეტს არ დატოვებენ. დაახლოებით საათ ნახევრის წინ თავისუფლების მიმდებარე ტერიტორიაზე და ბელინსკის ქუჩის კუთხეში გამოჩნდა შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელსაც ჩვენ ვთხოვეთ კომენტარის გაკეთება, თუმცა ღარიბაშვილმა ჩვენთან კომენტარი არ გააკეთა. მთელი დღის განმავლობაში კი ვითარდებოდა მოვლენები საკმაოდ დაძაბულად, მოხდა რამდენიმე ინციდენტი თავისუფლების მოედანზე, ასევე ქაშუეთის ტაძრის ეზოში, ტაბიძეზე და ლესელიძის ქუჩაზე. აქციის მონაწილეებმა სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლებს ფიზიკურად გაუსწორდნენ, სამართალდამცავებმა კი ერთი ნაწილი სექსუალური უმცირესობისა მიმდებარე ტერიტორიიდან გაიყვანა. არიან, როგორც გავიგეთ, სამი გეი არის პოპულში და არ გვიშვებენ შიგნით, რომელიც გვინდა რომ ჩვენ გავუსწორდეთ. ჩემი შვილი რო გაიზრდება, მე იმაზე ვიფიქრო, გეისთან ერთად გაიზრდა და გეის გვერდზე დადგება მეთქი? არ უნდა ვიფიქრო, იმიტომ რომ 14 წლის ბავშვს არ უნდა ეშინოდეს ქუჩაში გამოსვლა. საქართველო არ არის სოდომ გომორი რა, ეს ყველამ გაიგოს რა. სარდაფში ჩაიყვანეს პირსინგიანი ვიღაც ბიჭი, არ ვიცით რა ვინ იყო. ჩაიყვანეს იქ და ამბობენ რომ სარდაფში არაფერი არ არისო. ერთმა გვითხრა დაცვის უფროსმა რომ ვაფშე არ აქვს ამ შენობას სარდაფიო, ერთმა გვითხრა აქვსო და ვერ გავიგეთ ჩვენ რა რა ხდება აქ და მოძრაობა ამ დროისათვის რუსთაველის გამზირზე სრულად არის აღდგენილი, თუმცა სამართალდამცავთა ერთი ნაწილი და ასევე აქციის მონაწილეების ერთი ნაწილი ბელინსკის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე ისევ რჩებიან. ქრონიკის გადამღები ჯგუფები მთელი დღის განმავლობაში მოვლენათა ეპიცენტრში მუშაობენ.